მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით წალკის წყალსაცავიდან. ბოლო პერიოდში ძალიან გადავერთე სპინინგზე და მინდოდა რომ თქვენთვის განსხვავებული სტილით თევზაობა შემომეთავაზებინა. ქარხნული დასაკვები მაინც უფრო უპირატესი არის, რადგანაც ქარხანაში აბსოლუტურად ყველაფერზე, ყველანაირ დეტალზე აქვთ ნაფიქრი და ვერანაირად ვერ შეცვლის ხელით გაკეთებული დასაკვები ქარხნულ დასაკვებს. ჯისტრიმი, რომელიც ძალიან მაგრად მუშაობს ჩვენ წყალსაცავებზე. კარგი, ეხლა ნახეთ რას ვაკეთებთ. იქიდან გამომდინარე, რომ წალკაში ძალიან ბევრი ქორჭილაა და ქორჭილა, ნუ თითქმის ყველაფერს ჭამს პრინციპში, მაგრამ ძირითადად წითელ ჭიას ისე ძალიან ეტანება. ამიტომ ესეთი ჰიბრიდული ვერსიები, ანუ ჰიბრიდი თეთრ ჭიას რომ ვეძახით, ერთი ცალი თეთრი და შეფერილი ორი ცალი წითლაც. არის კარგია, ბრავო! ხელში რა, აი რა ძალა აქვს მეგობრებო, აი ვერ გადმოცემ რა. აზანზარებს ჯოხს და ხელში ძალიან ძლიერი, აი ქაჩავს, თითქოს ადამიანი გეჭიდავებაო, ისეთი ძლიერია. რა, წალკაში აუცილებლად წამოდით სათევზაოდ ფიდერით, ძალიან მოგეწონებათ, აი ძალიან. ოჰოჰოჰო, რა სიბრძვის? რა სიბრძვის, მოდი აქ, არ გაძვრე! აი ბიჭია ნამდვილად. კარგი ზომის ესეთი კარჩხანიუსია. მშვენიერი.